ყველაფრის ჭამა შეიძლება დოზირებულად, ანუ ესეთი კომენტარები მივიღეთ, რომ რატო იძახი ის არ ჭამო, ეს არ ჭამო, დოზირებულად სულ ყველა ელემენტი ჭირდება ჩვენს ორგანიზმსო და მაგარ რამეს გასწავლი, ნახე, რო შეხვალ მაღაზიაში, ყველა საკვებს აწერია თავის შემადგენლობა. წაიკითხე მასში რა შედის. შედის დღევანდელ საკვებში გემოსმიმცემები, ფერისმიმცემები, ტრანსცრიმები, ემულგატორები, სტაბილიზატორები, არომატიზატორები, აი კონსერვანტები, სხვადასხვა ვადისგამაძლიერებლები და ასე შემდეგ და ერთი მაინც მითხარი, შენს ორგანიზმს რაში ჭირდება ეს ან ემულგატორი, ან შემასქილებელი, ან გინდაც არომატიზატორი, აი რაში იყენებს? ამიტომ გირჩევ, არსებობს ისეთი ელემენტები, რომელიც არ გჭირდება და ამოიღე რა ეს გადამუშავებული მავნე საკვები რაციონიდან და არსებობს ჯანსაღ პროდუქტში სასიცოცხლო მნიშვნელობის ეს ელემენტები, როგორიც არის ცილები, ცხიმები, ნახშირწყლები და უჯრედისი და ჭამე ჯანსაღი პროდუქტები და თუ გინდა იცოდე რა არის ჯანსაღი, რა არ არის ჯანსაღი და ასე შემდეგ, ჩვენს ვიდეოებს ადევნე თვალი, გამოიწერე არხი და ყველაფერი გეცოდინება.